მოსალოდნელია თუ არა კერძო სექტორისთვის შრომის უსაფრთხოების მორიგი გამკაცრებული ნორმების დაწესება ჭავჭავაძის გამზირზე მომხდარმა ტრაგიკულმა შემთხვევამ საკითხზე დისკუსია ისევ გახსნა. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან აკაკი ზოიძესთან განაგრძობ თემაზე საუბარს. საღამოშთეს ბატონ აკაკი, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მინდა რომ თქვენი ეს ციტატიდან გამომდინარე დაგისვა შეკითხვა, რამდენიმე დღის წინ განაცხადეთ, ახლა მთავარი ამ კანონის აღსრულება მოხდეს ადეკვატურად. როგორ უნდა მოხერხდეს ეს ადეკვატური აღსრულება და რა იგულისხმება ადეკვატურად კანონის აღსრულებაში, რომელიც უკვე გვაქვს და საკმაოდ მკაცრი. მოგესალმებით ბატონ ბექა. მე მგონი ჩვენ ყველა დამეთანხმება, რომ უკვე გვაქვს დღეს კანონმდებლობა შრომის უსაფრთხოებასთან მიმართებაში, რომელიც ოპტიმალური არის საქართველოს რეალობისთვის და იმავდროულად თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებზე არ დაფუძნებული. საკმაოდ მკაცრია, მათ შორის მკაცრი სანქციებიც არის გათვალისწინებული, ისე როგორც საკმაოდ ფართო უფლებამოსილება ერთი ძირითადი აღმასრულებელი შრომის ინსპექციის. სწორედ ამ მიმართულებით არის დღეს მთავარი გამოწვევა, რაც გახლავთ ის, რომ უნდა მოხდეს ინსტიტუციონალური ჩამოყალიბება სწორედ აღსრულების მექანიზმის შრომის ინსპექციის და არა მხოლოდ შრომის ინსპექციის, იმიტომ რომ ეს პანაცეა, უნივერსალური შრომის ინსპექცია არ არის. თუნდაც ახლა დღეს 40 ადამიანი თუ ყავს და 90-მდე თქვა გავზით, როგორც ეს არის რეკომენდირებული პიროვნულ შემადგენლობას ამ ინსპექციის, ჩვენაერ ქვეყნისათვის დაახლოებით ეს რაოდენობა უნდა იყოს და ყველა უნდა იყოს შესაბამისი პროფესიონალი. მიუხედავად ამისა, მხოლოდ შრომის ინსპექცია ვერ იქნება საკმარის იმისათვის, რომ 90,000-მდე ობიექტზე თუ იურიდიულ პირზე გააკონტროლოს სამუშაო პირობები, ხო? ობიექტზე. ასე რომ აქ თვითონ შრომ ამ კანონის აღსრულების კულტურა უნდა ჩამოყალიბდეს, როგორც ეს არის დასავლეთში, ანუ პასუხისმგებლობის ბოლომდე გაცნობიერება და ამ პასუხისმგებლობის მკაცრი აღსრულება სწორედ ამ კანონის მთავარი ობიექტების, ასე თქვა, დამსახმებლების და დასახმებულების მიერ. ოღონდ ორივე მხარის მიერ, ამ მხოლოდ დასახმებულების, დამსახმებლების, არამედ ასევე დასახმებულების მხრიდანაც. შრომის უსაფრთხოების ნორმები უნდა იყოს დაცული. მათ ძალიან კარგად უნდა გაითავისონ. დღევანდელი კანონმდებლობა უკვე ქმნის იმის პირობას, რომ დამსახმებელს უფრო ძვირად უჯდებოდეს შრომის უსაფრთხოების ნორმების არდაცვა, ვიდრე დაცვა. ხოლო დასახმებულისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს, რომ მანაც დაიცვას შრომის უსაფრთხოების ნორმები. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ მოხდება რაიმე უბედური შემთხვევა, კომპენსაციას თუ სადაზღვეო, ასე თქვა, გადასახადს, ან შეღავაც ვერ მიიღებს ვერც ის და ვერც მისი ოჯახი, იმ შემთხვევაში თუ ეს არ გააკეთა. აი ეს არის ის დაწესებულება, შეიძლება შეკითხვა. დღეს ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც თქვენს გამოეხმაო, რომ თქვენი ოპონენტები საუბრობდნენ, ჩვენ ქონდა ჩართვა შუა დღის საქმის კურსში, რომ რაც არ უნდა თქვა, კანონი მიიღოს ან გაამკაცროს ქართულ მოსწრებს, მან დაამატოს შრომის ინსპექტორები, თუ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა არ დადგება, ვთქვათ, ადამიანების, ვინც რეალურად არიცხავენ შრომის უსაფრთხოების წესებს და ამის გამო, ვთქვათ, ხდება უბედური შემთხვევები და ხშირად ფატალურად სრულდება, არ გასწორდება, ვთქვათ, ეს არ იქნება, არანაირი პრევენცია შედეგს არ გამოიღებს. აი სისხლის სამართლებრივი ნაწილში და დევნის ნაწილში თქვენ რას ფიქრობთ? სწორედ ეს არის აღსრულების კულტურის დამკვიდრების დამკვიდრება, ეს გახლავთ, რომ იყოს შესაბამისი სასამართლო პრაქტიკაც, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ პრევენციული ეფექტი ქონდეს სწორედ ამ სანქციებს, მათ შორის სისხლის სამართლებრივ სანქციებს, რადგან დღესაც არის გათვალისწინებული 25 წლამდე, ასე თქვა, საპატიმრო სასჯელი, საკმაოდ მკაცრი არის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში სასამართლომდე არ მიდის საქმე, დაზარალებულების ოჯახები, თქვა, ამჯობინებენ კომპენსაციას, შეთანხმებას, ფულად კომპენსაციას. გასაგებია ეს, როდესაც მარჩენ დაკარგული ოჯახზე არის საუბარი, ან როდესაც თქვა მუდმივი ინვალიდობის, ანუ მუდმივი შეძლებების პირი გახდა ამ საწარმო შემთხვევის შედეგად ის ადამიანი და მის ოჯახი ჭირდება შემოსავალი. მაგრამ აქ სწორედ ის არის ჩვენ შორის განსხვავება დასავლეთ და ჩვენ შორის ამ კუთხით, რომ იქ არამხოლოდ ფულად კომპენსაციას იღებს საკმაოდ დიდს, ასე თქვა, ოჯახი თუ დაზარალებული, არამედ თუ ეს დასახმებლის, ასე თქვა, ბრალელობით არის გამოწეული, არამედ იმავდროულად ეს დასახმებლის, ანუ ვინც არის მფლობელი, მეპატრონე ადმინისტრაცია, მედის ასევე ციხეშიც და სწორედ ამიტომ ყველაფერს აკეთებს დასახმებელი, მფლობელი, მეპატრონე, დირექტორი იმისათვის, რომ მაქსიმალურად იქნას დაცული შრომის უსაფრთხოების წესები და იმავდროულად მაქსიმალურად აკონტროლებს თავის დასახმებულებს, რომ მათაც დაიცვა შრომის უსაფრთხოების წესები. ანუ აქ ეს კომპლექსური თემა გახლავთ, ხო ხდებით, ხო, შრომის ინსპექცია ამას ვერ უშველის და ამას მე არ ერთხელ
ხოლ ვითქვას რომ შრომის ინსპექცია პანაცია არ არის. რაც არ უნდა ის გავაძლიეროს ინსტიტუციონალურად. თავარი არის რომ აი ეს კულტურა დამკვიდრდეს იმითი რომ თვითოულმა მხარემ თავის პასუხისმგებლობა ძალიან ყაფიოდ შეიგრძნოს და ამ პასუხისმგებლობის შეგრძნობა ხდება, როდესაც ის ან ჯიბეზე ურტყავს ან კიდევ მოსაუბრებელ საფრთხეს უქმნის მის ასე თქვა თავისუფლებას. ესეც მარტივია შეშენება. კი ბატონო, როდესაც პასუხისმგებლობის აღქმაც მაქსიმალურად ამაღლებულია თქო დამსაქმებლებში, დასაქმებულებში, სახელმწიფო მხრიდანაც თქო, მაინც არ არის თქო ბოლომდე დაზღვეული არავინ რომ რაღაც უბედური შემთხვევა მოხდეს. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც უბედური შემთხვევის სავალდებულო დაზღვევის კომპონენტსაც მოიცავდა და დამსაქმებლების მხრიდან აქ ორივე მხარე სადაზღვევებიც და მათ შორის დამსაქმებლებიც ორივე მხარეს ჰქონდა შენიშვნები და რეკომენდაციები, რომელიც ეხებოდა არ იყო გაწერილი კარგად რა ტიპის კომპენსაცია უნდა მიიღო დაზარალებულის ოჯახს და რა ტიპის დაზღვევის პაკეტი უნდა შეეძინა. ანუ დღეს ეს მექანიზმი რეალურად ასე ვთქვათ არ მუშაობს და დაზღვევის სადაზღვევო ასოციაციას და კომპანიას აქვს შემოთავაზებები. თქვენ რას ფიქრობთ ამ კანონზე? არის თუ არა კონკრეტულად გასაწერი 5 წლის ანაზღაურება უნდა მიიღოს ადამიანმა, 10 წლის რა პაკეტი უნდა შეიძინოს დამსაქმებელმა იმის თუ ეს დაზღვევები დაზღვევა კონდეს რეალურ მუშა რეჟიმში? მეთახოვით გავითვალისწინეთ და კანონში სწორედ რომელიც შევიდა ძალაში ახალი ორგანული კანონი, მასში გათვალისწინებულია დავალება მთავრობაზე, რათა მათ შეიმუშაონ, კონკრეტულად სამინისტროზე, რათა მათ შეიმუშაონ უკვე სტანდარტული პირობები ასეთი დაზღვევის, რომ ერთი მხრივ არ მოხდეს დისკრედიტაცია, ის რომ რაღაც ძალიან დაბალი კომპენსაციას არ ქონდეს შემთხვევა ადგილი, ხა რეალურად რომელიც არავითარ შეღავაც არ მიცემს იმ ოჯახს დაზარალებულის ერთი მხრივ და მეორე მხრივ არ იყოს საუტანელი ტვირთი იმავდროულად ბიზნესისათვის, რომელსაც განსაკუთრებით ცირე საწარმოებისთვის. ასე რომ აი ეს ოპტიმალური შუალედი ოქროსი უნდა მოინახოს და კონკრეტულად საკანონმდებლო საფუძველი ამას ჩვენ შევიტანოთ კანონში და მუშაობს რამდენადაც მე ვიცი სადაზღვო ასოციაციას და მათ შორის მთავრობა, რომ ეს გარკვეული ვადა აქვს მიცემული, რომ ამ ვადაში მოხდეს ნორმატიული აქტის შემუშავება სტანდარტული პაკეტის თავობაზე უბედური შემთხვევისგან დაზღვევა. სექტემბერია, ამას თქო დათქმული, როცა უნდა იყოს როგორც ვიცი ამ სამუშაო ჯგუფის ფორმატში მიღებული გადაწყვეტილება. უფრო ადრე თუ გააკეთებენ, ჩვენ მხოლოდ კი ბატონო. უფრო ადრე თუ გააკეთებენ, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით. კიდევ ერთი ბოლო შეკითხვა მექნება თამბაქოს კონტროლთან დაკავშირებით. ამჯერად თამბაქოს კონტროლის ალიანსი ითხოვს, რომ დღგ-სგან გათავისუფლდეს მოწევისგან თავის დანებების საშუალებებზე, ასე ვთქვათ, გადასახადი ზოგიერთ ჯგუფებისთვის იყოს უფასო. თქვენ რამდენად ხართ ამ ინფორმაციის საქმის კურსში და შესაძლებელია თუ არა დღეს პარლამენტში? მეთახმებით, ჩვენ ამაზე მუშაობდით ისედაც, რომ როგორი იყოს გამომჯობესო თხელმზასტომობა სწორედ თავის დანებების საშუალებების იმ პირობებში, როცა ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ შემცირდეს მოწევა ამ ქვეყანაში, მათ შორის იმის ხარჯზე, რომ თავი დაანებონ არსებულ მოწევლებმა ან შეამცირონ მოხმარება, ჩვენ ხელი მაქსიმალურად უნდა შევუწყოთ ამისათვის და მხოლოდ თქვა ცხელი ხაზი, რაც დღესა არის ან ექიმის რჩევა, ხშირ შემთხვევაში საკმარისი არ არის და როცა არის პრაქტიკულად ეს გახობ ნარკო დამოკიდებულება, კარგად იცით ნიკოტინ დამოკიდებულება, თავისი ნარკოგენული ეფექტით კოკაინს უტოლდება, იმიტომ რომ თამბაქოს კომპანიები ამ ბოლო დროს ისეთ ჯერ კიდევ საიდუმლო ინგრედიენტს უმატებენ, რომელსაც არსად ასე ვთქვათ არ აფიშირებენ და არ ამხელენ, რომელიც როგორც ამბობენ შესაბამისი კვლევები ზდის ნარკო დამოკიდებულებას, ან ზდის ნიკოტინ დამოკიდებულებას, უფრო რთული ხდება დანებება. ამიტომაც ნებისმიერ შემთხვევაში, მათ შორის მედიკამენტოზური პრეპარატებით ხელი უნდა შეუწყოთ ადამიანებს თამბაქოს მოხმარებას თავი. არა, კოდექსი სულება არ დაჭირდა ამას, რომ კოდი იქნება შესაბამისი, რომელთაც ეს არის, რომ ეს მედიკამენტები იცით, რომ განთავისუფლებულია ზოგადად და ესენ დარეგისტრდეს როგორც ასე ვთქვათ მედიკამენტი და მართლაც ასე და თავის დანიშნულებით ეს გახლავს სწორედ არა ესე ვთქვათ ნიკოტინის პროდუქტი, არამედ სწორედ სამკურნალო წამლო დამხმარე საშუალება იმისათვის, რომ ჩვენ ნიკოტინის მავნე დამოკიდებულებისგან განთავისუფლდეთ. აი ეს არის არსი და მივესალმებით და ხო ეს გააიაფებს ხელმძღვანელობის გახდეს გაცილებით ასე ვთქვათ ნებისმიერ მოქალაქისთვის, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ერთი თვე ამ პრეპარატის მოხმარება გაცილებით აფიჯდება ვიდრე სიგარეტის თამბაქოს პროდუქტის მოხმარება იმავე პერიოდის განმავლობაში, მაგრამ კიდევ უფრო იაფი უნდა იყოს მაინც, ხოლო სოციალურ დაუცველთათვის, ღარიბებისთვის კი საერთოდ უფასო. დიდი მადლობა, აკაკი ზოიძე იყო ჩვენ. ეს სახელმწიფო პროგრამა დააფინანსეს. კი ბატონო, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის.